რესურსების ეფექტური გამოყენება სამრეწველო საწარმოებში უმნიშვნელოვანესია, რათა მცირე რაოდენობის ბუნებრივი რესურსებით ვაწარმოოთ უფრო მეტი პროდუქცია და ამავე დროს შევამციროთ გარემოს დაბინძურება. ეს ასევე არის კარგი ინვესტიცია, რომელსაც შედეგად მოაქვს ახალი სამუშაო ადგილები, გაზრდილი შემოსავლები და უფრო მოქნილი ეკონომიკა. მდგრადი ზრდის უზრუნველყოფისთვის არსებული საწარმოების ეკოლოგიზაცია და ახალი მწვანე საწარმოების მოწყობა ქვეყანაში არის არსებითად მნიშვნელოვანი. გარემოს დაცვას, ბუნებრივი რესურსების ეფექტურად გამოყენებას, სუფთა წარმოებასა და მწვანე ეკონომიკას ბოლო ათწლეულების მანძილზე გლობალური განვითარების დღისასრიგში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. მათ შორის არის გაეროს 2015 წლის მდგრადი განვითარების მიზნები. რესურსეფექტური და სუფთა წარმოების მეთოდოლოგია მწარმოებელ კომპანიებს ეხმარება. გარემოს დაბინძურების შემცირებაში, ადამიანის სასიცოცხლო რისკების შემცირებაში, რესურსების უფრო მეტად პროდუქტიული გამოყენების გზით ეკონომიკური სარგებლის გაზრდაში. საქართველოს ენერგოინტენსიურობა საკმაოდ მაღალია. გაეროს ევროპის ეკონომიკურ საკითხთა კომისიის მიერ გამოქვეყნებული გარემოს დაცვითი საქმიანობის ანგარიშის მიხედვით, ენერგიის მოცულობა, რომელიც ქვეყანაში საქონლისა და მომსახურების წარმოებისთვისაა საჭირო, 2-2.5-ჯერ მეტია დასავლეთის ქვეყნების იგივე მონაცემებთან შედარებით. ეს ნიშნავს ქართული საწარმოებისთვის მნიშვნელოვან პოტენციალს, რომ მათ ისარგებლონ რესურსეფექტური და სუფთა წარმოების პრაქტიკის დანერგვით და ამით მიიღონ დადებითი ეკონომიკური და ეკოლოგიური ეფექტები. ევროკავშირი დახმარებას უწევს სომხეთის, აზერბაიჯანის, ბელარუსის, მოლდოვის რესპუბლიკისა და უკრაინის მთავრობებს, რათა მათ გამოავლინონ ეფექტიანი პოლიტიკური გზები და პრაქტიკული ნაბიჯები უფრო მწვანე და მეტად მდგრადი ეკონომიკის მისაღწევად. აღმოსავლეთ პარტნიორობის მწვანე პროექტის ფარგლებში, რომელიც ფინანსდება ევროკავშირის მიერ და ხორციელდება სამ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთად. ესენია: ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაცია, გაეროს ევროპის ეკონომიკურ საკითხთა კომისია და გაეროს გარემოს დაცვითი კომისია, გაეროს ინდუსტრიულმა ორგანიზაციამ წარმატებით განახორციელა რესურსეფექტური და სუფთა წარმოების სადემონსტრაციო კომპონენტი საქართველოში. პროექტი ეხმარება საქართველოს მცირე და საშუალო საწარმოებს ეკოლოგიურად სუფთა და რესურსეფექტური საწარმოების მეთოდების დანერგვაში. ჩვენ გვინდა, რომ ამით მოახდინოთ დემონსტრირება იმისა, რომ შესაძლებელი არის გარკვეული მცირეხარჯიანი, ზოგ შემთხვევაში უდანახარჯო ღონისძიებებით დადებითი ეკონომიკური, ეკოლოგიური ეფექტის მიღწევა ქართულ საწარმოებში. და ამით ჩვენ გარკვეულწილად დავძლიოთ ის შეხედულება, რომ ეკონომიკური განვითარება და გარემოს დაცვა ეწინააღმდეგება ერთმანეთს და ეს ორი მიზანი თითქოს ვერ თავსდება. 2014 წელს გაეროს ინდუსტრიული განვითარების ორგანიზაციამ საქართველოში რესურსეფექტური და სუფთა წარმოების 4-წლიანი სადემონსტრაციო პროექტი დაიწყო. აღნიშნული პროექტი ერთ-ერთი კომპონენტია ევროკავშირის პროგრამისა „მწვანე ეკონომიკის ხელშეწყობა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში“. პროექტს აფინანსებს ევროკავშირი, ავსტრიის განვითარების ბანკი და სლოვენიის მთავრობა. სადემონსტრაციო პროექტის მთავარი მიზანია ქვეყანაში მწვანე ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობა ქართულ სამრეწველო საწარმოებში რესურსების ეფექტურობა ტური გამოყენებისა და გარემოს დაცვითი საქმიანობის გაუმჯობესების გზით. ამ მიზნის მისაღწევად პროექტის საქმიანობა შემდეგი მიმართულებით წარიმართა. საქართველოში შერჩეულ საწარმოებში რესურსეფექტური და სუფთა წარმოების შესაძლებლობების გამოვლენა, რესურსების დაზოგვის, გარემოს დაცვითი საქმიანობის გაუმჯობესებისა და ეკონომიკური სარგებლის მისაღწევად კომპანიებისთვის კონკრეტული რეკომენდაციების შემუშავება. კომპანიებისთვის ეკოლოგიურად სუფთა ტექნოლოგიების დანერგვასა და გამოყენებაში ხელშეწყობა. რესურსეფექტური და სუფთა წარმოების სარგებლიანობის შესახებ ცნობიერების ამაღლება პროექტის ერთ-ერთი პრიორიტეტთაგანია. პროექტის ფარგლებში ამ მიზნით საქართველოში 6 ფორუმი ჩატარდა, მათგან 4 თბილისში, 2 კი ზუგდიდსა და მცხეთაში. ღონისძიებას 200-მდე მონაწილე ესწრებოდა. მათ შორის იყვნენ მეწარმეები, ადგილობრივი ხელისუფლების, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ექსპერტები, ტექნიკური უნივერსიტეტების სტუდენტები და ლექტორები.
პროექტის ექსპერტებმა 18 მცირე და საშუალო ქართული საწარმოს მუშაობა შეაფასეს. მათ ამ კომპანიების ტექნიკურ პერსონალთან და მართველ რგოლთან ერთად გამოავლინეს იზღონის ძიებები, რომელიც საჭიროა რესურსეფექტური და სუფთა საწარმოების დანერგვისათვის. საწარმო შეფასების პროცესში აღმოვაჩინეთ, რომ რესურსების ეფექტურობა დაახლოებით 20-30% უფრო დაბალია, ვიდრე მსგავსი ტიპის საწარმოებისთვის მაჩვენებელი. შესწავლილი იქნა ორი საამქრო, წარმოდგენილი რეკომენდაციების საშუალებით ჩვენ გვეძლევა საშუალება, რომ მომავალში განვითაროთ ენერგოეფექტური წარმოება. სადემონსტრი პროექტის დასკვნებმა აიძულა, რომ ქარხანას შეეძინა აი ეს დანადგარი, ეს არის პლაზმური ჭრის დანადგარი, რომელმაც პრაქტიკულად ამოაგდო ყველაზე დამაბინძურებელი ხაზი, რაც კი იყო ამ ქარხანაში, ეს იყო ხელი ჭრა ლითონი. პროექტი წარმატებით თანამშრომლობს ადგილობრივ ორგანოებთან და მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან რესურს ეფექტური და სუფთა წარმოების კლუბების ფარგლებში. ამჟამად 40 ადგილობრივი საწარმო რუსთავის, ქუთაისისა და კასპის მუნიციპალიტეტებსა და კახეთის რეგიონში უკვე გაერთიანებულია ამ კლუბებში. კლუბის წევრი კომპანიების წარმომადგენლებმა გაიარეს ტრენინგი რესურს ეფექტური და სუფთა წარმოების მეთოდებში და მათ უკვე შეუძლიათ ამ მეთოდების გამოყენება თავიანთ საწარმოებში. პროექტი სამომავლოდ კლუბების წევრებთან მუშაობის გაგრძელებას გეგმავს. უკვე დაიგეგმა რესურს ეფექტური და სუფთა წარმოების კლუბების შექმნა საქართველოს სხვა ქალაქებშიც. რესურს ეფექტური და სუფთა წარმოების სადემონსტრაციო პროექტი მჭიდროდ თანამშრომლობს საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებასთან. განსაკუთრებით კი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვისა და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროებთან. ჩვენი ამოცანა არის ბიზნესის აბსოლუტურად ყველა სეგმენტმა, როგორც ძალიან მცირე, ასევე პრაქტიკულად მსხვილმა ქართულმა კორპორაციებმა კარგად გაითავისოს, რა შესაძლებლობებს წარმოშობს წვანე ეკონომიკაზე გადასვლა. მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ჩვენი სამიზნე ბაზარი მნიშვნელოვანწილად ხდება ევროკავშირის ბაზარი, ბუნებრივია თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება არის არათუ სასურველი, არამედ სავალდებულო. ტრანსფორმაცია ახალ სტანდარტებზე არის გარდაუვალი. ყოველ შემთხვევაში მათთვის, ვისაც სურვილი აქვს, რომ უფრო დიდ ბაზრებზე გავიდეს, პირველ რიგში ევროკავშირის ბაზარს გულისხმობთ. პროექტის ექსპერტებმა 18 შეფასებულ საწარმოში რესურსების დაზოგვისა და გარემოს დაბინძურების შემცირების მნიშვნელოვანი პოტენციალი გამოავლინეს. მათ აღმოაჩინეს, რომ ამ საწარმოებში ენერგოეფექტურობა შესაძლოა 5-30%-ამდე გაიზარდოს. ექსპერტების გათვლებით, ენერგოეფექტურობის მიზნით ამ 18 საწარმოში ერთად 700,000 ევროს ოდენობის ინვესტიცია არის საჭირო და ამ ინვესტიციების უკუგების პერიოდი საშუალოდ 1 წელია. ინვესტიციების განხორციელების შედეგად კი ეს საწარმოები ჯამში ყოველწლიურად 750,000 ევროს დაზოგავენ. ჩვენი მიზანი არის ამ მეთოდოლოგიის ფართოდ გავრცელება საქართველოში. რაც შეიძლება მეტმა საწარმომ გამოიყენოს ეს მეთოდოლოგია, სადემონსტრაციო პროექტების განხორციელებით გვინდა დავანახოთ დანარჩენ საწარმოებს, რომ არის ამის შესაძლებლობა და ბიძგი მივცეთ იმას, რომ მოხდეს ანალოგიური მეთოდების გამოყენებით დადებითი ეკოლოგიური და ეკონომიკური ეფექტის მიღწევა. საწარმოები და სხვა ორგანიზაციები, რომლებიც გამოიყენებენ რესურს ეფექტურ და სუფთა წარმოების ტექნოლოგიებსა და მეთოდებს, შეძლებენ აწარმოონ მეტი პროდუქტი ნაკლები რესურსების გამოყენებით. ისინი სამმაგ სარგებელს მიიღებენ: შეუმცირდებათ ბუნებრივი რესურსების მოხმარება და მასთან დაკავშირებული ხარჯები, შემცირდება ნარჩენების წარმოქმნა, შემცირდება ადამიანის ჯანმრთელობისთვის რისკფაქტორები, რაც დაკავშირებულია სახიფათო ქიმიური ნივთიერებებისა და გარემოში მათ განთავსებასთან.
იუნიდოს პროექტმა ცხადყო, რომ ქართულ საწარმოებში რესურსეფექტური და სუბთაწარმოების მეთოდების ფართოდ გავრცელება არის ძლიერი საშუალება და გზა ქვეყანაში მწვანე ეკონომიკური განვითარებისთვის. Проекти дофинансовуля Еврокавширис мер.